კანდიდატ ქვეყნებს და ამ შემთხვევაში საქართველოსაც უყურებენ როგორც მეორე ხარისხოვან ქვეყნებს და ერს, რომელსაც თანასწორად არ განიხილავ. Სამწუხაროდ ეს დამოკიდებულება არის ერთადერთი რამ, რასაც ჩვენ ხედავთ. ჩვენ ჩავხედოთ პრინციპში ევროკავშირთან ურთიერთობის მთელ ისტორიას. ეს იყო პროცესი, როდესაც ჩვენ ვილტვოდით ინტეგრაციისკენ და ჩვენ ხან სამეზობლო პოლიტიკით, ხან აღმოსავლეთ პოლიტიკით, სხვადასხვა ფორმატებს იგონებდნენ იმისთვის, რომ თან, ესე ვთქვათ, შორი ახლოს ყოლოდით, თან ახლოს ყოლოდით და თან ძალიან შორსაც არ წავსულიყავით, მაგრამ ასე შორი ახლოს ყოლოდით, მაგრამ წევრი არ გამხდარიყავით. ევროკავშირის გაფართოებისთვის ღიაობა ასე აღმოჩნდა, რომ 4 წლის წინ, როდესაც უკრაინაში ომი დაიწყო, მაშინ გაცხადა ევროკავშირისგან და ყველას მიეცა იმედი, მათ შორის კანდიდატ ქვეყნებს, რომლებიც ჩვენამდე წლობით კანდიდატის ქვეყნის სტატუსით იყვნენ და პროგრესი არ ქონდა, რომ ევროკავშირი მიიღებდა ბოლოს და ბოლოს გადაწყვეტილებას გაფართოებასთან დაკავშირებით და გახდებოდნენ წევრები, თუმცა სულ რაღაც 4 წელიწადში და მარტა კოსის ეს განცხადება ამაზე მეტყველებს, რომ როგორც ჩანს უკვე გვაჩვევენ იმ აზრს, რომ არანაირი წევრობა თანაბარ პირობებზე არ იქნება. ეს არის მართლაც უდიდესი გაცხადება იმისა, თუ რა იყო სინამდვილეში განზრახვები, თუნდაც ეს ბოლო 4 წლის განმავლობაში. რა მოვისმინეთ ჩვენ? მოვისმინეთ, რომ თუ კი რომელიმე კანდიდატი ქვეყანას გახდება წევრი, მას ექნება ყველა ვალდებულება, რაც კი აქვს წევრს, მაგრამ არ ექნება თანასწორი უფლებები. არ ვიცი, ვის თავში იხარშება ასეთი აზრები, რომ შეიძლება მთლიანად ერების მიმართ დისკრიმინაციული მიდგომა გქონდეს, რომ შეიძლება ევროკავშირის წევრები პირველხარისხოვან და მეორეხარისხოვან წევრებად დაანაწევრონ და მართლაც 21 საუკუნეში პირდაპირ ევროკომისიის პირიდან გვესმოდეს ორველისეული მიდგომა, რომ ყველა თანასწორია, თუმცა ზოგიერთი უფრო თანასწორი. ზუსტად ეს ითქვა პრინციპში გუშინ მარტა კოსის პირიდან. რაც სიახლე არ იყო, ამას ესე ნაბიჯ-ნაბიჯ გვაჩვევდნენ ამ აზრს, ჯერ ეს გერმანიის კანცლერმა თქვა უკრაინასთან მიმართებით და გახსოვთ უკრაინის რეაქცია, რომ უკრაინა არ აპირებს მეორე ხარისხოვან ერად შევიდეს ევროკავშირში და ეს ბუნებრივიც არის. მე არ მეგულება არც ერთი ქვეყანა, გარდა მოლდოვისა, რომელიც საკუთარი სუვერენიტეტის დათმობის, ასე ვთქვათ, სხვას გადასცემს ყველა პრივილეგიას, რომ გადაწყვეტილება მიიღოს მასზე. მოლდოვას ხედავთ, რომ უფრო მეტად გაცხადებული აქვს, რომ ისინი საერთოდ სახელმწიფოს გაუქმებას აპირებენ და ეს ესახებათ მათ ევროკავშირში გაწევრიანების გზად. მე ასევე დღეს მქონდა ამაზე განცხადებაც და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენ არაერთხელ გვსმენია ფრაზა ბოლო პერიოდში ევროპელებისგან, მათ შორის ევროკავშირის წარმომადგენლებისგან, რომ არანაირი გადაწყვეტილება უკრაინაზე, უკრაინის გარეშე. და ეს მიდგომა ზუსტად ამ პრინციპს არღვევს. მათ შორის უკრაინის მიმართაც, უკრაინა გაწევრიანდება, რომ უკრაინის საგარეო პოლიტიკაზე, უკრაინის უსაფრთხოების პოლიტიკაზე, რომ უკრაინის საფინანსო პოლიტიკაზე ევროკავშირის ფარგლებში გადაწყვეტილებას მიიღებენ უკრაინის გარეშე, საქართველოს გარეშე, სერბეთის გარეშე, მონტენეგროს გარეშე, ყველას გარეშე, ვინც იქნება ახალი წევრი და იქ რაღაც უნდა იყოს კლუბი ძველი წევრებისა და ახალი წევრები, რომლებსაც წლობით და მარტა კოსმა ახსენა, რომ 15 წელი რაც გამოსაცდელ ვადაში უნდა ამყოფონ თითქოს ეს ქვეყნები, მანამ სადამ რაიმე სხვა გადაწყვეტილებას არ მიიღებენ. კიდევ ერთხელ ჩვენ მათ შორის ნახეთ და საინტერესო არის რადიკალების პოზიცია ამასთან დაკავშირებით, რა სიტყვიან საჯაროდ. თქვენ გახსოვთ განცხადებები, რომ ცალფეხზე უნდა დავდგეთ ევროკავშირში წევრობისთვის. ახლა აღმოჩნდა, რომ თურმე არამხოლოდ ევროკავშირში შესვლისთვის უნდა ვიდგეთ ცალფეხზე, არამედ შესვლის შემდეგაც უნდა ვიდგეთ ცალფეხზე, ეს მოგვახსენეს ჩვენ ამ იდეის გაჟღერებით. ჩვენ მე ერთადერთ რამეს მოუწოდებდი, რომ სასწრაფოდ შეწყვიტონ ამ იდეის განხილვაც კი და ერების დახარისხება პირველ და მეორე კლასის ერებად. შეწყვიტონ ამაზე. მიუხედავად ამისა, ზიანი უკვე მიმდგარი არის კანდიდატებს ქვეყნებსა და ევროკავშირის შორის ურთიერთობაზე, თუნდაც ამ იდეის გაჟღერებით, იმიტომ რომ ამითი ევროკავშირმა აჩვენა თუ რა დამოკიდებულება აქვს რეალურად
კანდიდატ ქვეყნების მიმართ 9 კანდიდატი ქვეყანა თუ არ ვცდები და ამ ქვეყნების რომ ამ ქვეყნებს უყურებს როგორც მეორე ხარისხოვან ქვეყნებად. თქვენ ასევე ხშირად გსმენიათ სხვა გამონათქვამი რომ ტანგოს ორი სჭირდებაო, რომ პროცესი, ასე ვთქვათ, თუნდაც ევროპული ინტეგრაციის ორივე მხარის მონაწილეობას მოითხოვს, მაგრამ არა მხოლოდ ორი სჭირდება არითმეტიკულად, არამედ სჭირდება ასევე ორი, რომელიც ერთმანეთს პატივს სცემს და არა ქედმაღლურად ზემოდან დახურებს ერთი მეორეს. ასე რომ მე იმედი მაქვს რომ ეს განხილვები შეწყდება და მეორე მხრივ მე ვფიქრობ რომ ეხლა დადგა მომენტი, როდესაც კანდიდატმა ქვეყნება ხმა უნდა აღიმაღლონ არ მართლაც აღმაშფოთებელი ინიციატივის წინააღმდეგ, რომელიც 21 საუკუნეში ერების სეგრეგაციას გულისხმობს ევროკავშირის შიგნით.